არ მიყვირს თუ ვინმე წარმატებული და ბედნიერი ვგონი ვარ, ასეთი პროფესია მაქვს, ჩანვარ, სხვა არაფერი ზოგჯერ მეჩვენება, რომ არაფერი გამიკეთებია, ფილმს რომ ვუყურებ ვამბობ, ეს რა უბედურებაა მეთქი. კიდევ კარგი ჩემს თავს სცენაზე არ ვუყურებ. ამ ფრაზების ავტორი კახი კავსაძეა, 1935 წლის 5 ივნის ქართული კინოსა და თეატრის მსახიობი, შოთა რუსთაველის თეატრის აკადემიური თეატრის წამყვანი მსახიობი, საქართველოს სახალხო არტისტი, კოტე მარჯანიშვილის და შოთა რუსთაველის სახელობის სახელმწიფო პრემიის ლაურეატი კახი კავსაძე დაიბადა. კინოში მისი დებიუტი 1950-იანი წლებიდან შედგა. 100-მდე მხატვრულ დოკუმენტურ მოკლე და სრულმეტრაჟიან ფილმშია გადაღებული. რამდენი ენერგია და ნერვები მიაქვს როლზე მუშაობას? როცა როლს მაძლევენ, პირველი რაც თავში გამივლის, ეს არის არა. კითხვა მოვერევი ტვინს მტკენს, ვიდრე როლი ჩემი გახდება, ჯოჯოხეთია რა ასეთ ფრაზას ამბობს. ცნობილია მისი და მისი მეუღლის ბელა მირიანაშვილის ურთიერთობის ისტორია, რა თქმა უნდა, მაყურებელსაც და თქვენს და მეც ბევრი გსმენია ამ ისტორიაზე. მეოთხედი საუკუნე გავატარე, როგორც უბედნიერესმა კაცმა სიყვარულსა და სრულ ჰარმონიაში, ამბობს მეუღლის გარდაცვალების შემდეგ კახი კავსაძე. ბელა ვეძახი უნებურად ძველი ჩვეულებრი სამეფ არავინ მეხმაურება, ან და როგორ მიპასუხებს მარადისობიდან? 54 წლისა იყო, რომ წავიდა ქვეყნიდან, მე კი 57-ის. მას შემდეგ ცალხელა დავდივარ, არა მთლიანი არამად, არამედ ნახევარი. რომ არა ბელა სიძლიერა და გაუტეხლობა, არ ვიცი როგორ ვიცხოვრებდი. მეუბნებიან, თქვენ ქონდათ გამორჩეული სიყვარულიო. ჩვენ არტისტები ვართ და ჩვენი სიყვარული ჩანდა, თორემ საქართველოს სიძულვილმა კი არ შემოინახა. არტისტი თუ ცუც ჩაიდენს, ისიც მაგრა ჩანს. ჩვენი ყველაფერი ჩანს, ხო და ჩვენი სიყვარულის ჩანდა. მოკლედ, ბუნებრივია, გვახსოვს ძალიან ბევრი სპექტაკლიდან, გვახსოვს მისი ფილმებიდან. მე მაგალითად, როდესაც ამ თემაზე ვმუშაობდი, რა თქმა უნდა, ჩემთვის ყველაზე სახასიათო და დასამახსოვრებელი მისი როლები მაინც არის ღვინის ქურდებიდან, არის იგივე ნატრის ხეში, არის მაგალითად ვერისუბნის მელოდიებიდან. ბუნებრივია, თქვენს გახსოვს. მე გეტყვი ხოლმე, რომ მგონია, რომ გარისკე აი ამ ჩამონათვალით, იმიტომ რომ ხო რომ დავფიქრდი, რომ აქ ყოლოდი, მივხვდი, რომ ვერაფრით ამას ვერ ვიზამ და ერთი მინდა რომ თქვა, ა შენ ამეკითხე ბატონი კახის სიტყვები, ხო რომ ყველაფერი ჩანს, რასაც არტისტი აკეთებსო და როდესაც რაღაცას აკეთებს ძალიან მაგარი არტისტი, ჩანს და გამახსოვდება, რა თქმა უნდა, მისი როლები და მინდა რომ ვისურვო და ვუსურვო ჩვენ თავს პირველ რიგში, რომ კახი კავსაძის მიერ განსახიერებული კიდევ არაერთი როლი გვენახოს, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ ბედნიერება, როდესაც მისი თანამედროვე ხარ და ეს არის ცოცხალი ლეგენდა და მიულოცოთ მას, ხო? თეატრი, რომლითაც ის გავრისკავ მეც, შეიძლება? გავრისკე. ერთს მეც გავრისკავ, რა თქმა უნდა, აბსოლუტურად გეთანხმები. შენც გეთანხმები, რაც ჩამოთვალე და შენც გეთანხმები, ნუ საერთოდ ისეთ ადამიანზე ვსაუბრობთ, რომ ნუ აქ ორივე მართალი ხართ. და ალბათ მეც მართალი ვიქნები ხა, რა უნდა ვთქვა, მე მგონი აი რა არისი ასე გავდეს პერსონა, აი დონ კიხოტზე მინდა ვთქვა, რა მისულზე. აი ასე მე მგონი, აი მე მგონია, რომ სერვანტესმა ეს საწარმოები დაწოვა დაწერა კახი კავსაძესთვის. იმიტომ რომ რატო გამახსენდა ახლა, რომ რამდენიმე დღის წინ უყურებდი სხვათა შორის არაჩვეულებრივი სახეები, აი მამუკაკი კალიშვილი, სხვა მსახიობები, მაგრამ რამდენიმე დღის წინ ნახე ეს ფილმი კიდევ ერთხელ. ჩემი ერთ-ერთი უსაყვარლესი ნაწარმოებია და შესაბამისად ყველა ეს ეკრანიზაცია იქნება თუ დადგმა თეატრალური, რაც უკავშირდება სერვანტეს, მიყვარს ყველაფერი, განსაკუთრებით კახი კავსაძე მიყვარს, რა თქმა უნდა. და ბიჭო, აი რა, აი დონ კიხოტი ადამიანი თავის მოწოდით, რა ინდია? მართლა რა ინდია? და მე მგონია, რომ რაღაცა დოზით თავისთავი ითამაშა. ითამაშა, კი. სხვათა შორის, რატო არის ისი, როდესაც აი სამივეს რაღაცა ემოცია და რომელი ფილმი გაგვეხსენებინა და რომელი ფრაგმენტი ან პერსონაჟი სპექტაკლიდან ხო გვიჭირს თითქმის ყველა რაღაცა? სავარაუდოდ ალბათ იმიტომაც, რომ თელ თავის ენერგიას და ცხოვრებას დებს ამ პერსონაჟში და რაღაცნაირად ყველა პერსონაჟი გავს მის ასე ფიზიკურად ხოლმე პასუხისგებლობით ეკიდება თითოეულ როლს, ალბათ ამის გამო. მოკლედ 2008 წელს რუსთაველის თეატრში ბუნებრივია გაიხსნა მისი ვარსკვლავი და ის გრანდიოზულად და პომპეზურად აღინიშნა. მოკლედ დღეს 5 ივნისია და კავსაძე კი 92 წელს გახდა და
გვინდა რომ ბუნებრივია ყოველას გვაქვს სურვილები, გვინდა რომ ჯანმრთელად იყოს და ხანგრძლივად იყოს, მაგრამ გვინდა რომ აი ესეთი სახასიათო როლები, როგორც აი ყველა მისი როლი სახასიათოა, თუ სპექტაკლში, თუ კინოში, რაღაცნაირად თავის ხასიათს დებს და ამიტომაც გვამახსენდება, თუნდაც მეორე ხარისხოვანია თუ მესამე ხარისხოვანია, სადაც არ უნდა გამოსდეს რამდენიმე წამით, მაინც სახასიათოა. აი ამაზეც უმახსენდება, ხომე არ მახსოვს ვინ თქვა ბოდიში, ამიტომ, მაგრამ უნდა მოვიყვანო ეს ფრაზა, რომ არ არსებობს დიდი და პატარა როლები და შესაბამისად ზუსტად ამიტომ, რომ თავარია მსახიობი იყოს პროფესიონალი და პასუხისმგებლობით კიდებოდეს ყველა იმ როლს, რომელსაც ის ასრულებს. კი და ერთი რამე არის, ძალიან ბევრი ფრაზა იყო მოყვანილი. ხო არის დაუშვათ 100 ფრაზა აქ რაღაცა თავისი კარიერასთან დაკავშირებით და ასე შემდეგ, მაგრამ უმეტესობა მაინც ეკუთვნის ამ ეს გამონათქვამები ეკუთვნის ბელას და მე ამ ადამიანში ეს უფრო მხიბლავს, რომ მსახიობობის გარდა ძალიან თავისი ცხოვრება მიუძღვნა.